მოეწონა. მე ეხლა აქვთ ბოლოს არის მე-12 კლასელებს. სადღაც 30 ბავშვს მაინც დაუწერე სიტყვები. მართლა? 2000 ადამიანის იმას დაუწერე. აი მოდით ნახეთ, იმდენი დგას. წამო დაუწეროთ. წამოდით. იქ არიან ეხლა. წამო ჩავიდეთ და დაუწეროთ. კი, არიან, დგანან. ჩვენ ჩავდივართ ლიფტს ვერ ვგდებით. რა მაგარია, ისე მიხარია ხოლმე, თუნდაც ჩვენ არა ვართ მე-12 კლასელები. ერთხელ დავაწერე, ძალიან კაი იყო, მიყვარს საყვარელობა. მე შევედი, აი მინდოდა ფეხით ჩავსულიყავი და ეგრევე მოვიდა და თემუკა უკვე წასული იყო და რო გაიგო ლიფტის ხმა მოვიდა. და მე უკვე ჩავუკეტე ლიფტი და ამან ფეხით გააჩერა. კამილას აი ამ ხვრელიდან ვხედავთ, hello. წავედით. თემუკა აი არ მინდა მალე მალე. სად? უი, უყოლე. მილენა არ გადადო. იგივე სიგრძე მოგვაქვს. ხაიკა. მე ხო გაცადე, მე გავარჩევ, რა უცებ. თემუკა. ბიჭო, გონს ეძებდა შემოიპარო, იცი? შემოიპარო. ჩვენ გვაქვს ყველაზე მაგარი კონცერტი, ხო იცი? ყველაზე დებილობა კონცერტი. ო რა მანქანა გაიცი და დამსვი რა. აი აი ეს დაწერე აი ამით. 12. სამი მე სხვას დავწერ. აი ავედით, კიდე ვიპოვოთ მე-12 კლასელები, ხო ბავშვებო? კიდე ვიპოვე იმ გავაწერე. მართლა? თვით ვიპოვოთ მე-12 კლასელები, ხო? მელე ჩემმა ორმა კლასელმა ერთიც არ დაუწერია. აა. ზარი! Всё. პატარაზე გავაწერეთ, კაი? კაი, всё, всё. მოდი მე დავაწერე. მე ყველაზე დიდა რა. მთელზე უნდა დავაწერო. რა კი, კარგი შესაძლებელი. დაწერეთ თემუკასაც ხელზე დაწერეს. თემუკამ დააწერა და მერე ხელზე გიფსზე დააწერეს. და თუ კიდე დავაწეროთ ვინმე. ავიდეთ მოდით. ავიდეთ, ავიდეთ? კი არა პალტოს. თუ კიდე დავაწეროთ. გავიგე. ავიდეთ. წამოავიდეთ ეს ხუთ ადამიანს დავაწერეთ, მეტი რაღა გვინდა. დავტოვეთ ჩვენი ანაბეჭდი, ესე რომ ვთქვათ. მე იმდენს დავუტოვე. თქვენ არ იცით. მეც დამიტოვებია მას. ვედით. თემუკამ ერთს დააწერა, მაგრამ არ გადამიღია ერთ გოგოს. მხოლოდ ერთს. აა, მაგრამ ეს რაღაც სამ ადამიანს დავაწერე. ხო, ერთ თემუკა მე იცი ბევრს დავაწერეთ ყველამ ერთად. თემუკა მე იცი რამდენს? რამდენ? 20-ზე მეტი. ვაი დედა, მთელ კლასს დააწერა ამან. ალბათობით 20-ზე მეტი. ალბათობით. ამან გეფიცებით მთელ კლასს დააწერა. ეხა ავდივართ და ჩაზე წავალთ. ჩვენ არ წავედით სკოლაში. ხო, არ იცოდი? არა. შე, კან მალე კანი შეჭამდა და წავალ. ძალიან ჩემი აზრით კარგად არის მოფიქრებული ეს დაწერა, აი ამ მაიკებზე დაწერა, თან თეთრ მაიკებზე კარგად არის მოფიქრებული. ხო, სამახსოვროდ არის. მახსოვრად არის, ძალიან საყვარლობაა. შეინახავ შკაფში და მერე აი ალბათ შვილები როცა გყავს და ნაგ მაიკას ნახავ და ძალიან გაგიხარდება. ძალიან საყვარლობაა. ტრადიცია მოგწონს შენ? კი. ამას ეხა იმას დააწერეს. ხო, გაჩვენებთ კიდევაც. რა ლამაზები არიან დედა. ნახე ბუშტები აქვს რაღაცას. ხო. გაქვს კავშირი. მერე სად ხარ? აქეთ გამოიწვია ეს მაგრამ რა უნდა კი, შეიძლება. აუ. რესეპტან საცმელში რატო? როგორ ესეთ ტანსაცმელში? ის როცა იკვავენ, როცა იკვავენ. რა ვიცი. უბრალოდ ლამაზი ტანსაცმელია. აღარ ნერვიულია, გავხარდი. ცხელა. ცხელა? უკვე რა გავა? ლილა თუ გინდა კიდე დააწერე. ჩადე რა თუ გამოგვივა. არა. თუ გამოგვივა. არ გამოვა. დე თუ გინდა შენ დააწერე და მე გადაგიღებ. რა დაწერილი მაქვს. ნუ მერე რა ყველას დაწერე? ხო ბევრს. ნუ სად დავდო რა გინდა დავიჭერ. კაი. მიდი თუ გინდა იმეს დააწერე. არ მინდა. უსმინე. ჩემ რა თქვი? აა რა ლამაზები არიან ხო დე? ერთს BMW ხატა სამისფერი ეწვენია. ერთს პატრიარქი. ხატია. ხო, მერე რა. უყურე ის. აი ამას Anne Hathaway ახატია. დაიჭერ. ვისაც გინდა მიდი. აი ამ გოგოს აქვს ხელში ფლომასტერი, თუ გინდა უთხარი წადი. აი ამას. მაგრამ მგონი დავაწერე. ხო, ვისაც არ დააწერე, მიდი. აი იქ გოგოები დგანან, თუ გინდა იმათ უთხარი. მილენა, გაანებე დედა. გაანებე თუ. აბა რას აწერ? ელე, თუ წერ მას იყიდება. ლუჩა დამოიქება. გინდა შენც? აბა მიდი, რას დააწერ აბა? მოდი გაგიხსნი. მიდი აბა. აბა რას დააწერ? მადლობა საყვარელო. არასდროს. კიდე მე დავაწერო. კიდე გინდა? მიდი ვინმესთან თუ გინდა. აი გოგოები არიან კიდე, მიდი უთხარი გოგოებს. უთხარი შეიძლება და გაწერო, მიდი უთხარი. აა ხო? თემუკას მაგან. აი კიდე არიან აგერ იმათთან მიდი. აი. მიდი. 7 კილოგრამოვია. უგა დაიოცე. ხო, ვიცი დედა, ეგ ვიცი. უთხარი აი. აბა, მოდი აბა. აჰა. დაწერე ნახატი არ დამოწერო. ო, ნახატი არ დაწერო დე. რა ლამაზი ნახატები აქვთ დე. აი ამ გოგოსაც დააწერე, გინდა? მე ცოტა დამთავრებს და. რა მაგარია ხო? ცხელა ხო? ეხა წავალთ, ხო. წავიდეთ? კი. აუ, შა მე უნდა წავ, აუ უნდა. მე უნდა ხო უნდა არის და და ექნებათ იქ რაღაცა კონცერტი ან რამე ეგეთი. ექნებათ ეხა რომ კაი, წავედით. საინტერესოა სკოლის დარბაზი. წავიდეთ? აი აქ არის დარბაზი. გილოცავთ ბავშვებო წარმატებები. დარბაზია. აი ესე მივლოცეთ ბავშვებს. მე-12 კლასის დამთავრება, მივაწერეს ბავშვებმა რაღაცეები.. გადმოხვედი. ადგილი არ მაქვს. და ესე. დაამთავრეს უკვე სკოლა. ნელა, ნელა, ნელა. მე ვნახე ისა ანდრია დავაწერე. მე წამო დაჩისთვის რამე წვენი ვიყიდოთ არ გინდა. მე მინდა სკოლის დამთავრება. მისვენია. და დავლიო ენერგეტიკი. არა, არა, ენერგეტიკი არა. უკვე ვსვამდი. რატო გტკივადე? რა მაგარია, დაამთავრეს სკოლა. ბევრი დაბრკოლება გაიარეს. მაგრამ ძალიან კარგი იქნება ეხლა მათი მომავალი გზა. ძალიან ბედნიერი, იმედია, წარმატებული და ასე შემდეგ. ყველას გისურვებთ ნათელ მომავალს, ჩემო კარგებო, ჩემო მე-12 კლასელებო, ყველას გისურვებთ ბედნიერ და ნათელ მომავალს. ძალიან რაღაცნაირად მეც მიხარია მათი წარმატებები და მათი მომავალი. აგერ კიდე მოდიან, სეირნობენ. უი, აქ ალამაზებენ. აქედან გამოდი, იქ არ შეიძლება შესვლა. ესე იგი მართლა ვერ გაიგებ როგორ უნდა ჩაიცვა, გუშინ ძალიან ციოდა, დღეს კი ძალიან ცხევა. რასაც ქვია. შემოსაცმელი წამოუღე კამილას. მეც შემოვიცვი, მაგრამ ისთვის მჭირდებოდა ძალიან ცხევა მართლა. მეგობრებო, ვინც მეუბნება, რომ ამ ბოლო დროს ვიდეოებს აღარ იღებო და აღარ ჩანს შენი ვიდეოებიო, აუცილებლად შეამოწმეთ გამოწერილი გაქვთ თუ არა და ძახილის ღილაკი თუ რა დავარქვა, შეტყობინების ღილაკი ჩართულია თუ არა, ესეთი ზარი იქნება დახატული, კალაკოლჩიკი და მაგ ზარს აუცილებლად დააწკაპეთ მეგობრებო, რომ ჩანდეს ახალი ვიდეოები. ასე რომ აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ეგ ღილაკი, ზარის ღილაკი და უნდა იყოს გამოწერილი. თუ არა, ახალ ვიდეოებს ვერ ნახავთ, სანამ არ შეიყვანთ ძებნაში ანა და ბავშვები ვლოგს. რო შეიყვანთ, რა თქმა უნდა, ნახავთ. მაგრამ სანამ არ შეიყვანთ, ახალ ვიდეოებს არ ნახავთ. და თავისით რო ჩანდეს ახალი ვიდეო, როცა გადაღებულია და დავდე ახალი ვიდეო, თავისით რო აი ესე ჩამოვარდეს ზემოდან, რო გამოჩნდეს, აუცილებლად უნდა იყოს ეგ ზარის ნიშანი ჩართული, ასე რომ გადაამოწმეთ. ნელა კი არა, ბუზმა ესე რაღაცა ბუზი შეგეჯახა? შემეჯახა აი ამა. დედა, მიდი, მიდი. ბუზმა თუ ბუზკარმა თუ რაღაცა. ნაირას და ნანას სახლში რაღაცა გოშა და ვიღაცა. უი, არ არის სახლში? ვიღაცა კიდე იცი რა? და რაღაცა დამეცა და გოჩას უთხარი. შეიძლება არ არიან სახლში? არ ყოფილა გივლიბებო სახლში და ჩვენ ველოდებით, ხო? მოვა ეხლა. ნახეთ როგორ ჭიჭქნა, როგორ კინა მიწი. დე ეზედ მზეზე ნუ ზიხარ. როგორ კინა იპოვე? მიშვი მცხელა. ოხ, ცელქუნია ბიჭო შენ. დღეს სკოლაში რატო არ წახვედით, მოყევი აბა? არავინ არ იყო სკოლაში. რატო, რა მიზეზი იყო? ბოლო ზარი. არ იცი რატო არ წახვედი? ბოლო ზარი? კი. ზუსტად. ო. აი აქ არის ბროწეულის ხე. არ არის ჯერ ოღონდ თემუკა, არ გაგიხარდეს. აი ბროწეულის ყვავილია ეს, ოღონდ არ მოგლიჯო, თორე მერე არ გაიზრდება. ეკლიანია. არ იცოდი? არ იცოდი ეს ხე რო ეკლიანია. აი აქ ვიღაცას მეზობელს პატარა ბოსტანი აქვს. ხო, დედა. მეზობელს აქვს ბოსტანი ვაიმე. დამოცემინო. ეს კიდე კაკლის ხეა როგორც ჩანს, მაგრამ რაღაცა არაბია ზედ კაკალი. ბავშვებო, ძირს ნუ ზიხართ. და ვიპოვე ორი პატარა კაკალი, პატიები, აი რა მხელები, აი თითის ხელები. აგე კიდე. ვაიმე, ვაიმე რა პატიებია. არ მოგლიჯოთ ე მუქი. ო, ნახე რა აი აქ უნდა პატიებია. გავაკეთოთ ჩვენი სახლი, უყურე. აა, სად აბა? აი აქ. აი აქ. სახლი? რად გინდა სახლი? რა იყო? დედა, რა მხელას კი ხარ? რა ნახე? რა ნახე? მოდი აქ! ძალიან დიდი ობობა იყო ჩემ გასმეხებთან, ძალიან საშიში. ხო არ გიკბინა დე? არა, ჩემი კარგი დედიკო, მოდი. აა, აგერ დავინახე, დავინახე. აი. აი, აი. აა, ოი დედა. ო, რა მხელაა, დავინახე დე. კაი დედა, ნუ დიდი ხარ. კარგი და კიდე რაღაცა იყო. შენ რა მხელა ხარ და ეს კიდე პატარაა, თვითონ უფრო შეეშინდა. არ იტირო დე, რა მხელაზე იკივლე დედი შემეშინდა, მეთქი ხო არ გიკბინა დე ოღონდ მართლა. შხამიანი იქნება ეს. არა, შეიძლება არც არის შხამიანი, მაგრამ მაინც საშიშია. ჩვეულებრივი არ შემეშინდებოდა, მაგრამ ეს აი, კაი დედა, არა უშავს. დე, შენ რას მეუბნებოდი ჩვენი სახლიო? აი აქ უნდა გავაკეთოთ. სად აბა? აი აქ. რატო აქ? იმიტომ რომ კაი ადგილია. იმიტომ რომ ჩრდილია? ჩრდილია და მოფარული. მოფარულია? ხო, მაგრამ ცოტა რაღაცა დე, ნახე რა მხელა ლოკოკინები ადევს. ნახე, ნახე, შეხედე. თუ გიკბინა შხამიანმა ორი ცალი ლოკოკი ნახე აზე. დაინახე? აი მილე დაინახე? აგე. ერთი და ორი. თემუკა, მოდი რა მხელა ლოკოკინები დავინახე. მოდი ზევითაც არის. ზევითაც. ხო, მოდი, მოდი, ორი ცალი ლოკოკინა. საიდან გამოდი? აი ერთი და აგე, აგე. ო, აგერ კიდე. აგერ კიდე. აი შეხედე, ერთი, ორი. აგერ იქაც არის. აი კიდე იქა, იქა. რამდენი ლოკოკინა ადევს? არ მოკიდო ხელი დანებე. უბრალოდ მათვალიერებ. აი მოვიდა გივლი ბებო. არ ვიცი. არა, ბოლო ზარია და არავინ აღარ წავიდა. იცით რამდენს დავაწერე? იცით რამდენს დავაწერე ის მაისურებზე? ხო, იყავით? ძალიან წახვედი? ნახავდი ბოლო ზარს. იყავით ხო, ყველა იყო. აი, იყავით? ხო. გავისეირნეთ. ბირგზანტი, ბირგზანტი. მეთქი გოჩასთან ერთად ხო არა ხართ სადმე? ძალიან დიდი ობობა დავინახე. ლოგოლა ხარ მაიკი, ბომბორ. ბომბორა შეძვრა აგერ იქ. ცხელა ეტყობა. თემუკა ძალიან ახლოს არ მიხვიდე. დასცხა და შეძვრა. პური უჭამია თუ დაამალა ნეტა? ის არ უჭამია, რატომ არ უჭამ ნეტა, ია? ხო არ მოგიტანია რა მე? თემუკა არ შემოგახტეს, არ წაგაქციოს. ოხ, მაიმუნო შენ, რატო აბლაზებ ბებოს, ა? აი ქაცი მომ. ქაცი მომ. პატარა. პატარა. პატარა, პატარა. ძვენი პატია, როგორ უცებ გაიზარდა ხო თემკო? კი. კაი, კაი, განებ, ძალიან ძალიან ამტვერებს. მაიკი მლადა წადი მაიკის ერთი მოეფელი, ცო თუ არ არის? მაი. იცით თათის მომოცემა იცის? ხო, აბა თათი მიეცი. თათი მომე, თათი. ცოტა ახლოს მოდი. თათი მიეცი, თათი. თათი. ეზარება რაღაც. აა, მოქცა. ყოჩაღ. ყოჩაღ. კაი ბიჭი ხარ შენ. ვაიმე, გიყვარს? რომელი უფრო გიყვარს? ორივე. ორივე? ეს გადარეული ბომბორა და წყნარი დინჯი მაიკი. ნელა. ეგ არაფერი, წამო. წამო. ეხლა ბომბორასაც უნდა მოფერება. ხო, მაგრამ ბომბორა გიჟობს ძალიან. ესენი უკვე წამოგორდნენ. სად არის ბურთი? აქ არ გინდა ფეხბურთის თამაში, რა თემუკა დაეცემი, კიდე იტკენ მაგ ხელს. არ იტკინო, ეგ ხელი არ გინდა ფეხბურთი. მაშ უბრალოდ კარში დავარტყავ. იგივე არ არის, უბრალოდ კარში დავარტყავ, ბურთით არ ითამაშო მეთქი. ო. არა. არა. ბევრი უნდა წაიკითხო? არ ვიცი. წამოწექი? უნდა დაისვენო? დედაში ლამაზი გოჭები. ხო არ შეგცივდა დედა? დე სალომე თუ დაინახავდა ეს ტობობას გეფიცები მოკვდებოდა. და გაგიჟდებოდა? ეს რა შვება? რაღაცას ეძებს. თემოკა რას ეძებ? კამი ზოგი ქანაობს, ხო კამი? ქანაობ? რატო ხარ უხასიათო, დე? იმიტომ? იმიტომ რატო? იმიტომ რატო? იმიტომ. რატო? იმიტომ. კარგ ხასიათზე უნდა იყო დე. ე. მოხვედი ხასიათზე? მოხვედი ხასიათზე? რა კარგი საქანაოა დე. ეგეთი ჯუღანში მინდა გქონდეს. მაგრამ ის ჰა? ჰამაკი. და ჰამაკიც. მაგრამ იჩხუბებთ. იმიტომ რომ ყველას მოუნდება. არა, ორი ეს, ორი ეს. ვა, კიდე? არა. ორი ეს, ორი ეს ძალიან ბევრია. ერთი კიდე ის საქანელი და ყველას ჩვეულებრივი. ან ოთხია ეს ჩვეულებრივი საქანელი და ყველას ჩვეულებრივი. ბავშვებო, არ წავიდეთ სახლში? საჭმელი რომ მაგ გასაკეთებელი. თუ გინდათ თქვენ ორნი დარჩით და მერე ამოდით და მე და კამილა წავალთ. მილე დარჩებით? საჭმელი მაგ გასაკეთებელი. მოდი დაუჩერეთ. იყავით თქვენ და ჩვენ წავალთ. დე, რას თამაშობთ? მილენა მიგებს უკვე მეორე. მილენა გიგებს? მართლა დე. მოდი ერთად ვითამაშოთ მე და შენ და მოუგოთ. თემუკა ტეხავ. არ შეიძლება. ვთამაშობთ უკვე. აბა მიდი მოვუგე. დე დარჩებით? და სანამ მოხვალთ საჭმელს გავაკეთებ ვეცდები რომ სანამ მოხვალთ გავაკეთო. კაი. უცებ დავადგავ და. კარგი? 1.5 საათი ვითამაშოთ. ხო, 1.5 საათი 40 წუთი ეგრე, ხო? აი. კაი, წავიდე? წავალ მე და კამილა წავალთ. მე არა იმ საჭმელი მაქვს გასაკეთებელი და ამათ დავტოვებ დამოვლენ მერე. მეგობრებო, ჩამომივიდა ჩემი თემუს ამანათი. სხვათა შორის მინდა გითხრათ ახალი რაღაცა. მე მგონი თემუზე შეიცვალა რაღაც სტანდარტები, თუ პირობები, თუ მოკლედ. იმიტომ რომ ადრე თუ შეკვეთა უნდა ყოფილიყო მინიმუმ 40 ლარიდან, ეხლა ნებისმიერი თანხის შეკვეთის გამოწერა შეიძლება. იმიტომ რომ აქ მაქვს, ჩაგიგდებ სქრინს, 15 თუ 16 ლარის ამანათი. აი აქ. არც მეგონა თუ გამოიწერებოდა, მაგრამ გამომივიდა, უბრალოდ დავაჭირე ღილაკს, მეთქი, მოდი აბა ვცადოთ და გამოვიწერე. ბევრი არაფერი არ არის, მაგრამ მე ვფიქრობ მაინც საინტერესო რაღაცა იქნება. ნეტა მომეწონოს, როგორ მინდა? ეს ერთი. რა არის? ეს ორი, მე კი ვიცი რა არის. აბა მოდი თუ მომეწონება. ესეთი ძალიან ყველასთვის საყვარელი ჩხრაკუნა, თუ რა ქვია, ხლაპუშკა, პუპურიშკი. ხელები ცოტა უკან გაწიე. ო, ეს საჩუქარია, ეს არ იყო. ეს არ მქონდა გამოწერილი. უეჭველი? ესეთი პალეტკა. ვაუ! შეხედეთ. რა ბევრი ფერი ლამაზი ავუყურეთ, ფერებია, ეს ფერები მინდოდა უკვე რამდენი ხანია. 2, 4, 6, 8, 10, 12 ფერი აქვს. ეს ფერები მიყვარს ძალიან. და მე მგონი მომიხდება, მერე ვცდი. აბა გავხსნათ. ფირმას ქვია Maybelline. შეხედეთ. ძლივს ჩანს. აი ეხა ჩანს. ვსიო. არ ვიცი, მანამდე ეს ფირმა არ მიცდია, უბრალოდ ფერები მომეწონა და იმიტომ შევკვეთე. იმედია, არაფერს არ გავტეხავ. სურნელიც ძალიან საყვარელი აქვს. მაგრამ ძალიან პატიებია. თითქმის არ ჩანს. არ ჩანდა. აი ახლა ჩანს მუქი. ცუდი. ეს თითქმის არ ჩანს. ძალიან ძალიან ბაწიებია. ანუ ესეთი ფუნჯი არის საჩუქრად. ესეთი პატარა ფუნჯია, მაგრამ საყვარელია ძალიან. იმასაც ოდნავ სუნი აქვს. რა კაია. ერთი. ეს მეორე, აქაც მე მგონი. მეტი არაფერი არა? არა. ეს ცოტა რაღაცა რატო იყო სულ 15 თუ 16 ლარის შეკვეთა. აი, შეხედეთ. ტუ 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 ისე მამაში, მე გავხსნი რა, გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. გავხსნი რა. არა. არ მოველოდი. კიდე ერთი შეკვეთა მაქვს გზაში. დიახ, გერ მაგიდაზე ის დევს. იმ მაგიდაზე, სალომის მაგიდაზე. გავხსენი? საყვარელია. ესეც ჩადებულია. ყავისფერ ფერებში არის. ესეთი ბრჭყვიალა ყავისფერი ფერებია. თითქმის ბეჟის ფერის და ხო, ბეჟი ფერია. დანარჩენი უკვე ბრჭყვიალებით აი გადადის. აი ესეც არის ცოტა ბეჟის ფერი, სულ ცოტა. ჩანს კარგად ბრჭყვიალა? დე, აი ეგეცაა ბეჟის ფერი. ბზინვარე ფერები ესეთი. აი. აი ეგეთი მოყვითალო რაღაცნაირია ცოტა. ცოტა მოყვითლებია. დე ესეთ ფერები გიყვარს შენ? ხანდახან ისიც საჭიროა და ისიც საჭიროა. კიდე ანუ მეტი არა ბ ი. აი შეხედეთ როგორი ფერებია. ერთი მინდა კიდე ნაცრისფერ ფერებში. იმიტომ რომ რაც მაქვს ყველაფერი მაქვს მოძველებული უკვე და თითქმის ცოტა იყოს გადასაყრელი უკვე. ერთი მინდა ნაცრისფერ ფერებში, იმიტომ რომ ჩემი ძალიან უკვე დაძველდა. ეს ყავისფერ ფერებში რაც მქონდა თითქმის არც ერთი აღარ ვარგა უკვე. პრინციპში აი ესეთი ფერების პალეტკა არც მქონდა. ასე რომ დე ეგ რა ფირმაა? ეს ფირმა არის Nude, ასე აწერია. აა, Nude, Nude. და ამას აწერია Mugelin. Mugelin. Nude and Mugelin. აი, რა ვიცი, მეგობრებო, ეს შეკვეთა იყო. ეს და შეიძლება მოვაცილო? არა, ერთი წუთი. თუ მერე? ეს მოაყოლეს საჩუქრად. აი ესეთი ფუნჯი. 16 ლარის, 15-16 ლარის ნაკრები იყო ჩაგიგდებ სკრინს და ნახეთ თქვენ თვითონ, რომ არ გატყუებთ, რომ 40 ლარზე ნაკლები, სხვათა შორის. აი ეხლა რაც შევკვეთე და გზაში რაც მაქვს, ისიც 80 ლარზე ვთქვი, 80 ლარზე კი არა და 40 ლარზე ნაკლები. ისიც 40 ლარზე ნაკლებია თუ არ ვცდები. მოკლედ აღარ მახსოვს. დე იცი? ო. რომ აი ეგ ეხლა რაც გამოიწერე, ჩვეულებრივ მაღაზიაში თუ იყიდე 20 ლარზე მაინც გამოგივა. ხო, 20 ლარზე მეტი გამომივა უეჭველი. და ეს 15 ლარი გამოვიდა. აი ესეთი ლამაზი ლამაზი, ლამაზი ნაკრები. პალეტკა. და ერთი ჩვეულებრივი ფუნჯი. მაგრამ რაც მთავარია საჩუქრად არის ეს ფუნჯი. ამიტომ ძალიან კარგია. გარეთ საკმაოდ ისევ თბილა მიუხედავად იმისა, რომ უკვე საღამოა. 6 საათი ხდება. ბავშვები აგერ თამაშობენ ფეხბურთს. დაბლა თუ ჩანს არ ვიცი რამე. და მეც გემშვიდობებით. რა იყო დე? რა? რა? შარიკებს? რძით? ხო. ცოტაღაა, მაგრამ მე მგონი გეყოფა დედარძე. იყოს. ხო. ამასობაში მეგობრებო დაგემშვიდობებით, ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები, გამოიწერეთ ჩვენი არხი და აუცილებლად დააწკაფეთ ზარის ღილაკს. ბაი ბაი. მიყვარხართ. I love you. ბაი ბაი. დროებით.